თავი მე-6. ამ დღეებში, როცა გამრავლდნენ მოწაფეები, ატყდა გაბერძნებულთა რტვინა ებრაელობის წინააღმდეგ, ვინაიდან უგულებელყოფილი იყო მათი ქურვების ყოველდღიური მომსახურეობა. მაშინ 12-მა მოიწვია მრავალი მოწაფე და უთხრა: არ შეგშვენის ღვთის სიტყვის მიტოვება და სუფრების მომსახურება. მაშასე ძმებო, ამოირჩიეთ თქვენგან 7 სარწმუნო, სულიწმიდი და სიბრძნით სავსე კაცი. ისინი გავამწესოთ ამ საქმეზე. ჩვენ კი ვიყოთ ლოცვასა და სიტყვის მსახურებაში. მთელ კრებულს მოეწონა ეს სიტყვა. ამოირჩიეს სტეფანე, რწმენითა და სულიწმიდით სავსე კაცი, აგრეთვე ფილიპე, პროხორე, ნიკანორი, ტიმონი, პარმენასი და ანტიოქელი რჯულს შეცვლილი ნიკოლოზი. ისინი დააყენეს მოციქულების წინაშე, ილოცეს და ხელებით დაასხეს მათ. იზრდებოდა ღვთის სიტყვა და ძალიან მრავლდებოდა მოწაფეთა რიცხვი იერუსალიმში. და ღმრთელთაგანიც ბევრი ემორჩილებოდა რწმენას. ხოლო მადლით და ძალით ახსავსე სტეფანე დიდ სასწაულებსა და ნიშნებს ახდენდა ხალხში. ადგნენ ზოგიერთები ლიბერტინელთა, კვირინელთა და ალექსანდრიელთა წოდებული სინაგოგიდან, ზოგიერთებიც კილიკიიდან და აზიიდან და კამათი დაუწყეს სტეფანეს. მაგრამ ვერ შეძლეს წინ აღდგომოდნენ სიბრძნესა და სულს, რომლითაც ის ლაპარაკობდა. მაშინ შეაგულიანეს კაცები და ათქმევინეს. ჩვენ გავიგონეთ, როგორ ლაპარაკობდა იგი მოსესა და ღვთის საგმობ სიტყვებს. დააღელვეს ხალხი, უხუცესები და მწიგნობრები, მივარდნენ მას შეიპყრეს და სინედრიონში მიიყვანეს. წარმოადგინეს ცრუ მოწმენი, რომლებიც ამბობდნენ: ეს კაცი ღენია და გამწმინდა ადგილისა და რჯულის საწინააღმდეგო სიტყვებს ლაპარაკობს. ვინაიდან ჩვენ მოვისმინეთ, როგორ ამბობდა, რომ იესო ნაზარეველი დაანგრევს ამ ადგილს და შეცვლის წესჩვეულებებს, რომლებიც მოსემ გადმოგცა. ყველა, ვინც სინედრიონში იჯდა, უყურებდა მას და ხედავდა მის სახეს, როგორც ანგელოზის სახეს.